ჩემი პერსონაჟი არის პანდა კაი. ოღონდ დღეს არ იქნება პანდა კაი და იქნება პანდა ცუდი აუცილებლად. ანუ მე არაფერი არ შემრჩა. შენ ბედნიერი ხარ რომ 8 რა ბედნიერი. მე მაქვს სამი გზა რა, მოგე რა ამყოფ? ან შევაგდებ ოთხი ქულა, რაც ცოტა შანსია. ასევე ერთი გზა რომ მარიამ მოკლა და სახლში არ მივიდე დღეს. ეგ გზა მო. კაი, რა ქნა წრე მოვიდა რა, მე ისევ ტოკიოში ვარ და ყავას ვსვამ, ყავას სამ ქულაზე. ჩვენი იდეა ერთიანია. ნუ ვერ ხვდები ხოლმე ერთიანს რატო მე მე ავიღებდი მაგას. როცა ერთი ერთიანი მაქვს, ახლა რატომ ატყუებთ? არ მეტყავ? რაღაც ძალიან თანმიმდევრობელი გაგონილები. მე რა მოვიდა რა, მაგრამ არა. ვინი სამი სამი ერთიანი. დავაი, დავაი. სამი კვანჭი გავაგორე. გამარჯობა, დღეს ვიწყებთ მასტერმაინდის ვიდეოების ახალ სერიას ფიზიკურ სივრცეში, სადაც ვითამაშებთ სხვადასხვა სამაგიდო თამაშებს. დღეს შევარჩიეთ საოჯახო კამათლის ჟანრის თამაში, რომელიც არის მარტივიც, სახალისოც და შეგიძლიათ ითამაშოთ ნებისმიერი ადამიანების ჯგუფთან ერთად. მე ჩემ მშობლებთან ერთადაც მითამაშია. ეს თამაში შეიქმნა 2011 წელს რიჩარდ გარფილდის მიერ და წარმოადგენს თანამედროვე კლასიკას, რომელსაც მოგებული აქვს არაერთი ჯილდო, როგორც საუკეთესო საოჯახო წვეულებების თამაში. ასე რომ შემოგვიერთით და დღეს ვითამაშებთ ჩემს მეგობრებთან, მარიამთან, გეგასთან და როინთან ერთად და გავარკვევთ ვინ გახდება ტოკიოს მეფე. თამაშის დასაწყისში ყველა მოთამაშე ირჩევს თავის სასურველ მონსტრს, შუაში ვათავსებთ ტოკიოს დაფას, აქვე გვაქვს ენერგიის მწვანე კუბები, ვჩეხავთ ენერგიის ბარათებს და ვარიგებთ სამს ზემოდან. თამაშს ყველა იწყებს ნული ქულით და 10 სიცოცხლით. და სულ ეს არის სეტაპი და აქედან ვიწყებთ თამაშს. თამაშში ყველა მონაწილე რიგრიგობით აკეთებს თავის სვლას. შენ სვლაზე აგორებ 6 კამათელს, აქედან ირჩევ შენ სასურველ სიმბოლოს და აგორებ დანარჩენს. სულ შეგიძლია ორჯერ გადააგორო ნებისმიერი რაოდენობის კამათელი და ბოლოს რაც დაჯდება, ეგ არის უკვე შენი ხელი, რომელსაც შემდეგ უკვე მოიყვან მოქმედებაში. კამათელზე გვაქვს ექვსი სიმბოლო. პირველი არის კლანჭი, რომელიც სიცოცხლეს აკლებს სხვა მოთამაშეებს. არის გული, რომლითაც იმატებ სიცოცხლეს. ასევე გვაქვს ენერგიის სიმბოლო, რომლითაც ვიღებთ ენერგიის კუბებს და გვაქვს რიცხვები, რომლითაც ვიმატებთ ქულებს. თუმცა იმისთვის, რომ რიცხვებით ქულები მოვიმატოთ, უნდა გავაგოროთ სამი ერთნაირი რიცხვი მაინც. მაგალითად, სამი სამიანი იქნება სამი ქულა, სამი ორიანი იქნება ორი ქულა და ყოველი დამატებითი იგივე რიცხვი იქნება დამატებითი ქულა. მაგალითად, ხუთი ორიანი გამოვა ოთხი ქულა. აქვე დავაზუსტოთ, რომ დარტყმა შეგიძლია მხოლოდ იმ მოთამაშისთვის, რომელიც იმყოფება სხვა ტერიტორიაზე. ანუ თუ შენ ხარ ტოკიოს გარეთ, ურტყამ მარტო იმას, ვინც ტოკიოშია და თუ შენ ხარ ტოკიოში, ურტყამ მარტო იმათ, ვინც ტოკიოს გარეთაა. ტოკიოში ყოფნას აქვს ორი უპირატესობა. პირველი ის, რომ როცა შედიხარ ტოკიოში, იმატებ ერთ ქულას და ასევე თუ მთელი წრე ისე გავა, რომ ტოკიოში დარჩები, შენ სვლაზე იმატებ პლუს ორ ქულას. ნუ იქ ყოფნას ორი მინუსი აქვს, ერთი ის, როგორც უკვე გითხარით, რომ ყველა მოწინააღმდეგე გირტყამს შენ და მეორე ის, რომ თუ ტოკიოში ხარ, ვერ იმატებ სიცოცხლეს კამათლით. და ბოლოს შენ სვლაზე შენს მიერ შეგროვებული ენერგიის კუბებით შეგიძლია იყიდო ნებისმიერი ენერგიის ბარათი და გამოიყენო შესაბამისად. ბარათები არის ორი კატეგორიის, ერთჯერადი ბარათები, რომელიც რაღაც ერთჯერად ეფექტს იძლევა და მრავალჯერადი ბარათები, რომელსაც შენს წინ ტოვებ და იყენებ შესაბამისად. სულ ეს იყო წესები, თუ რამე შეკითხვები გაქვთ, შეგიძლიათ დაგვიწეროთ კომენტარებში და შემოგვიერთდეთ მაგიდასთან. გამარჯობა მეგობრებო, აი ჩვენი პირველი თამაშის დღეც დადგა და ჩემი მეგობრები არიან აქ. როგორ ხართ აბა? დიდი მადლობა. მშვენიერ განწყობაზე. საბრძოლო განწყობით. მოსაგებად ხო ალბათ? კი. რა თქმა უნდა. იმედი მაქვს სატესტო თამაში როგორც მოხდა, ეხლაც გექცონა მოიგებს. მეც დიდი იმედი მაქვს. ხო, წესები უკვე ავხსენით და თან გადაგზავნეთ ეხლა თამაშის დროს აგიხსნით. მოკლედ დავიწყოთ. როგორც წესი ამ თამაშს იწყებს ის ადამიანი, ვინც გააგორებს ყველაზე მეტ კლანჭს. მაგრამ დღეს გადავწყვიტეთ რომ მე დავიწყე, როგორც შევთანხმდით. პიროვნულად გადაწყვიტა. ხო. ამიტომ მოდი დავიწყოთ მე. ხო, ბარემ ვიწყებ იმარ მე. მე შემხვდა ესეთი მონსტრი, გიგაზაური. მეგობრები ზაურის ეძახიან, ხო? მე ვეძახი ზაურის. ხო, და ესეთ გოძილას ინსპირაციით აშკარად. ესე იგი, ხშირად შევალ ხოლმე ტოკიოში, ასეთი იქნება ჩემი გეგმა და ვნახოთ. გავიგებთ. ოკეი, ენერგიებს შევაგროვებ თავიდან, იმიტომ რომ სიცოცხლე სავსე მაქვს დარტყვით ვერავის ვერ დავარტყამ. არ მინდა. ოკეი, ორი სამიანი მაქვს, რომელიც არაფერს არ შვება, როგორც იცით. კლანჭი მაქვს, მაგრამ არავინ არის ტოკიოში რომ დავარტყა. გული მაქვს, მაგრამ სიცოცხლე სავსე მაქვს, ამიტომ ვერ შევისწრებ. ამიტომ ორ ცალ ენერგიას ავიღებ თქვენის ნებართვით და შევალ ტოკიოში. რაღაც ძალიან თანმიმდევრობელი გაგონილები. მე რა მოვიდა რა, მაგრამ არა ვშ. ოკეი, ტოკიოში შევდივარ და როცა ტოკიოში შედიხარ, იწერ ერთ ქულას. მოდი სანამად მალე შევახსენოთ ხალხს, რომ 20 ქულაზე ვინც ადის, ის იგებს თამაშს, ან თუ ყველა მოკვდა და მარტო შენ დარჩ ცოცხალი, მაშინაც მოიგებ თამაშს. აბა მარიამ. ორნაირი სტრატეგია პრინციპში, ან ქულებით, ან უბრალოდ რომ გადარჩე. დავაი. დავიწყეთ. ვა. მოდი მე სამიანებს მივაწვევი, ანუ ქულებს. ანუ არ შეუტევდი? არა, არ მე ჯიგარი. იცი რა, მირჩევნია მერე რომ შევალ სამს და გარტყავ, ვიდრე ეხლა მარტო ახლაზე დავიწყე ყველაფერი. ვა. მოდი გარანტირებული ორი ქულა დავიწეროთ და აი ეს ერთი ვნახოთ. აა, დავიწერე სამი ქულა. სამი ორიანი არის ორი ქულა და ოთხი ორიანი სამი ქულა. მარიამ სამი ქულა აქვს, მე ერთი ქულა მაქვს. გაგიხარეთ. მიდი როინ, მარიამ გითხარი ვინ არის ეს შენი პერსონაჟი? აა, ჩემი პერსონაჟი არის Cyber Kitty. ეს ჩემი კატა ნალას ინსპირაციით ავიღე, რომელიც ტოკიოში არა, მაგრამ აქ სახლში მელოდება. კაი. მოკლედ გადმოვიდეთ ჩემთან სვლა, ჩემი პერსონაჟი არის პანდა კაი. შეხედება. პანდა კაი. მაღალმთიანი რედან ჩამოვიდა. ოღონდ დღეს არ იქნება პანდა კაი და იქნება პანდა ცუდი აუცილებლად თამაშის ბოლოს. რა კეთილია როინ. როგორი ამბიციურია. აბა ვნახოთ. ავიღებ ორ სამიას. ავიღებ ორ ენერგიას. კარგი ძმაო. რა კარგები ხართ? და მე მგონი რაღაცა იმედი მაქვს რომ ერთ სამიას კიდე გავაგორებ. მე არ მაქვს მაგის იმედი როინ. არა, არ გინდა. ენერგიას ავიღებ. მხოლოდ სამი ენერგია ჩემოვიფარგლე. ერთი. ოკეი. რაღაც ისეთი თამაშია, რომ მერიდება რომ დაგარწყა. რაღაც ძალიან კეთილი მოდი ბარემ მარტა მარტა. ხო, მე ბუგი-ბუგი ვარ. ესე ბოროტია, მაგრამ შინაგანად ძალიან ისეთი კეთილი არის და მაგრამ ეხლა მე პირველად დავარტყამ ჩვენ ვახოს. გეგაც ეგეთია. რო გამიხარი ბოროტი მეგონი. მე ავიღებ დარტყმას. აი, არანაირი დარტყმა. მაწყობს გეგე. რა უნდა გამწარა ჩემ. მე ხა ავიღებ ორ სამიანს, ცოტა შევცვლი აქვე სტრატეგიას, რადგან ბოლო გაგორება დამრჩა. მესამე გავაგორებ. და კიდევ ერთ დარტყმას ავიღებ, ორჯერ გავკაწრავ ვახოს და ორჯერ მომარტყა გექცონა, რაც ნიშნავს, რომ შემიძლია გამოვიდე და გეგა შევუშვა ტოკიოში, მაგრამ არ მინდა რა თქმა უნდა, ცოტა ხანი ვიქნები. იმიტომ რომ მოვიდა ჩემი სვლა და რადგანაც ჩემ სვლას შევხვდი ტოკიოში, ამიტომ ვიმატებ ორ ქულას. ანუ მე რაც დაგაკეთე დაიბრუნე. ქულები მომარტყა, ზუსტად დავიკეთე. ანუ მე არაფერი არ შემრჩა. შენ ბედნიერი ხარ რომ 8 ძალიან ბედნიერი ვარ მე. ოკეი, ორი სამიანი კარგია. რატომაც არა. აუ. ეროა და სამიანი. ხო, გული კი გავაგორე, მაგრამ ტოკიოში როცა ხარ, ცოტა ვერ იმატებ. იცით ალბათ, ამიტომ ამ გულს დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ამიტომ კიდე გავაგოროთ. კიდე ერთი გული, მაგრამ ორი ელო. მოკლედ ორი ელო მომიმატე. ენერგიის სახით. ენერგია სახით, ოთხი ენერგია მაქვს. მაქვს სამი ქულა, ავედი ექვსზე. მეცნობა დასაწყისი ასეთ. ხო და მოდი ეხლა ავიღებ, მოდი ავიღებდი ამ ბარათს. რომელს? ოთხ ენერგიად ვიყიდი ამ ბარათს. Armor plating ქვია. თუ ვინმე დამაკლებს ზუსტად ერთ სიცოცხლეს, მაშინ არ დავიკლებ. ანუ თუ გინდათ რომ დამაკლოთ, ერთზე მეტი უნდა დამაკლოთ. ესეთი ბარათი მექნება. ეს ყველაფერი გამოიწვია გექცონა შეტევამ შენზე. ბედნიერი ვარ. მოკლედ ჩემი გიგაზაული დარჩება ტოკიოში და მარიამ შენი კი, ვითამაშეთ რა ერთად ხო. კარგად არის ყველაფერი. ეს არ არის რომ ნული ქულა გექცონა, ყველაფერი გეგმის მიხედვით არ მეგობრ. აი ახლა ვფიქრობ, რა სტრატეგია ავირჩიო. ვახომ ცოტა მაშინა აქ. ვახოს უნდა ქულებზე. არა, ვავალ. შვენიერი ერთიანია. მე ვერ ხვდები ხომ ერთიანს რატო მე მე ავიღებდი მაგალითად. როცა ერთი ერთიანი მაქვს, ახლა რატომ ატყუებთ? არ მეტყავ? გაიცავ. ნახოთ. სიცოცხლეს ვერ ვიმატებ და ორიანი მაწყობს, ანუ ორი ქულა მაქვს გარანტირებულად. რაღაც გავთვლი ისეთი თბილი თამაში. მე დარტყმა, მარტო გექცონა უთმენება. ორი ენერგიაც დამოვიდა ჩემკენ. ორი ენერგია, ორი ქულა. ანუ არიან ხუთ ქულაზე ავიდა. შენი რო დაგორეთ. ეხლა მე რა გავაკეთო უკვე წარმოდგენა არ მაქვს. როი და შენ ნული ქულა გაქვს. დავარტყა თუ ქულები ავიღო. როინ უნდა დაარტყა. და შეხვალ და ქულას მარტო მე ხო არ დავარტყა. დავარტყა მე. დავაი. აჰა, როგორ გინდა დავარტყა? ერთი სამი. ყურებს აწვევი. ანუ სხვა რაღაცას ვიძახით, სხვა რაღაცას ვაკეთებთ. როი, ორი სამიანი. ანუ ლანჯი არ ამოდის. ხო, არა, პანდა კაია მართლა რა, არა? კაია, მაგრამ სამიანი არის? მაშინ ეს სამი. ავიღე სამს პლუს ერთი, ოთხი ქულა და დიდი ვერაფერი ვერ დავარტყიე ვახოს. გაიხარეთ, ანუ მის მე ჩემზე ხარ და მე შენ გაგვიმეორებ ის რამდენი ქულა გვაქვს თუ შეიძლება. ახ, ეს დავშალე. მე მაქვს ნული ქულა. ეს დავშალე მე ვარიანტი. 6, 5 და როინმა ეხლა 10 სიცოცხლე და ყველაზე ბოროტი პერსონაჟი მე ვარ თან. მე ხა თქვენ ენერგიები არ გაქვთ ბევრი და აი იმ ექვს ქულიან ბარათზე გაიწევი? ვიბრძოლებ. დავაი. აი თუ არა. ეს ერთი ენერგია. ეხ გინდა რომ ექვსი ენერგია აიღო? არა, ოთხი რო ავიღო ამ გაგორებაზე. ოთხი ენერგია. ეს კიდე სამი დაემატა და ამ ორში ეხა ერთი რო იყოს ენერგია, ცოტა პრობლემები შეგექმნებათ. მაგრამ არ გამოვიდა. და მაინც დაარტყა. კლანჭი მოხვდა ვახოს, რომ მაგრამ არ აკლდება, რადგან ისეთი ბარათი აქვს შეძენილი, რომ თანდაყოლილი ბარათი. მაგრამ შეუძლია გავიდეს. კი. მე ავიღებ ოთხ ენერგიას აქედან. კაი, რადგანაც მომარტყით, მოდი გამოვალ. მე გამიხარდა ეს და გეტყვი რატო, შენ ორ ქულას იღებდი, რომ ვიცი, მაგრამ გადაწყვიტე რომ შვიდად ვითამაშო. ტოკიოში მხოლოდ საუკეთესოები შედიან. ანუ ზოგადად ასეთ თამაშებს ეგ პრობლემაა რა, როცა ყველაზე წინ გაიჭრები, მერე ყველა შენ გებრძვის. ამიტომ მირჩენია რომ ძალიან არ გავიჭრე. აი, მე დავიჭრე ერთ ქულას მაშინ, იმიტომ ტოკიოში შევედი. დიახ. და ბარათს იყიდი მერე? არა, ოთხი მაქვს და არ მყოფნის, თუ დამიმატებ ორს შევიძრე. არა, შეგიძლია იყიდო. არა, ოთხია კარგი. ოპა. აი, გეხსონ, აი დაგიბრუნებ ამ შენს დარტყმას. ორს სახლს მოიმატებ, ერთ ენერგიას დავიდებ და ამ ერთს გავაგორებ. არა, აღდენის სახლი არ მაკლია, ამიტომ ერთს კიდე გავაგორებ, მშვენიერი. ორი ენერგია. ამას ქვია უდანაკარგო გაგორება. ეს ისეთი ადამიანი, მაქსიმალისტი. ორი ენერგია, ორი სიცოცხლე, გამიხდა 10. და მე მიტყა. და ორი დაკარტყვი. ანუ 10-დან ჩამოვედი 8-ზე. ალბათ არ გამოხვალ. არ გამოვალ. ჯიგარი ხარ. მე მანდ შემოხსნილი არ ვარ. იმიტომ თქვენ ეხლა წეღან არ ურტყამდით და ეხლა არ მგონია მე დამატავთ მაინც და მაინც. იცი რა, ისეთი ბარათებია აქ, რომ ან ძალიან ბევრი ენერგია უნდა გქონდეს აი ეს ორი არ მომწონს. ეს ბარათი გეუბნება, რომ თუ გაქვს ყველაზე ცოტა ენერგია. ქულა. ყველაზე ცოტა ქულა. ერთი იმატე. ერთი სისულელე. უკვე ორს მოიმატებდი შენ, ახლა ეს ბარათი უკვე. ანუ გიბიძგებს, რომ ლუზერი იყო ფაქტობრივად. ან უბრალოდ ხარ და ეგ არის მოცემულობა. მოდი ახლა აქ რას ავიწყებ. მოდი ენერგია მოვიმატოთ ყველა შემთხვევაში. დავაი. კიდე ენერგია, მოდი სამიანებზეც წავიდეთ. ანუ თითქოს არავის არ უნდა ენერგია და ჩუმად ყველას ეს ენერგია ერთი და ენერგია? სამი. აუ მარიამ, რა იყო? ნაცვლად. ორი ენერგია თუ შეიძლება. დიახ, აი მარიამს ორი ენერგია მივეცით. და სამი ქულაც, ხო? გავხდა ოთხი. ხო, სამი ქულაც მომიმატა და გამიხდა რვა ქულა. იცი რას ვფიქრობ? ცოტა აგრესიული. მოდი ცოტა მოროტი ვიქნები და აი ამ ორს გადავიხდი და ამას დავშაფლავ. ოი, როგორ გამიხარდა? მოგესალმებით, შეგიძლია თუ არ მოგვწონს არც ერთი ბარათი, შეგიძლია გადაიხადო ორი ენერგია და ყველა ბარათი გამოცვალო. იმიტომ რომ აი ამის მეშინია ამ ბარათის, რომელიც ანუ რეალურად მე ხა სამი წრე ვაგროვებდი მაგ ბარათისთვის და აღარ არის იქ ბარათი. სხვა ბარათი იქნება ეს. რა ესე ამბობ ეგ. რაღაც აი შენ საყვარელი ბარათი. შვიდი ენერგიის ღირებულების ბარათია, რომელიც ერთ დამატებით კამათელს გაძლევს და შეგიძლია ექვს მაგრამ შვიდი კამათელი გააგორო. მე ავიღებ მაგას. ეს ბარათი ღირს სამი ენერგია და ყველა მონსტრს აკლდება ორი სიცოცხლე. მათ შორის შენც, ხო? Other monsters. აა, ოკეი. ანუ სხვებს ეს ძალიან კაია. უკვე მომწონს. და ხუთ ენერგიად არის ბარათი, რომელიც ამბობს, რომ თუ გააგორებ სულ მცირე ერთ კლანჭს, ამას დაემატება ერთი დამატებითი კლანჭი შენ გაგორებაზე. ანუ მე თუ ერთხელ მოგარტყი, ორი მომხდა. ორი ანუ ერთი მეც ურტყამ მოგონი. ეს ძალიან კაი ბარათია, მე მარტყობს, იმიტომ რომ ვახოს, რომელსაც აქვს ის დამსვლელობითი კარტი. კი, ავტომატურად უბათირდება. და ეს კარტი უბათირდება. აი, ამას ამიტომ მოდი მე ვიყიდი მაგ ბარათს. გასაბათირება ძალიან კაია. რო ანუ ენერგიები სულ შენც ეხლა როგორც მივხვდი. ახოც, ახოც. კამათელი უნდა და ოხ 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 სამი. რა არის სამი? ენერგია სამი. აა შეიძინე პრაქტიკულად. არა, მე ორი კიდე უნდა. ერთი უნდა. არა, სამს შვიდი ღირს. შეიძინებს. სიცოცხლე მაქვს. შვიდი ღირს ეს? ხო, სამი აიღო, სამი აქვს. აუ, სამი აქვს ბიჭო. ეხლა არ გვინდა ენერგია, არ გვინდა, არა, ენერგია არ გვინდა. ხო, აი, მაგრამ ორი ქულა ორი ქულა სამი ორი ენერგია არ გვინდა. არა გუშალ. ესე იგი ორი ქულა, რამდენზე ხვედი? ექვსი და სამი ენერგია. მშვენიერია. ენერგიას ექვსი გაქვს. ექვსი არაფერი არ არის, რო ეს იყიდო, აი მაგარი. შეიძლება ხუთიანი არა, ეს შვიდიანი მინდა და იმედი არ დამიშაფლავს არავინ. რავი, ნახოთ ახლა. შვიდიანი გსურს? აი, ერთი ზარი, მე ერთი შენ რა. კაი, რადგან წრე მოვიდა რა, მე ისევ ტოკიოში ვარ და ყავას ვსვამ, ავალ სამ ქულაზე. მე მაქვს ოთხი ენერგია, ეხლა სამი ენერგია რამენაირად ჩემ ხო უნდა მოვიყვანო. კაცი მე გიცოცხლებს ჩემო კაცო. როინის ინვესტიცია უნდა გახდეს. მაგრამ ეხლა ოპა! ეხლა დიდი სიამოვნებით არა. სამ ცალ დარტყმას ავიღებ. თუ მოთამაშე არის ტოკიოში და იქიდან გააგორებს კლანჭებს, ურტყამს ყველას, ვინც გარეთ არის ამიტომ ძალიან ძლიერი. კი, რადგან ბოროტი პერსონაჟი მე მომეცით, სამ დარტყმას ავიღებ. ბუგი ვუგი, არ არის პრობლემა. არ მოვიდა დარტყმა და ეხლა გვინდა კიდე ორი დარტყმა, რომ კარგად დაგაკლდეთ და შეგეშინდეთ. არა, იყო. ერთი დარტყმაც ოკეი. მისაღებია, მე ოთხი დავიკლეთ ყველა. ყველა იკლებს ოთხს. არაფრისგან ოთხი დამარლა. ექვსი დამრჩა მე. მეც. შენ ხო სამის ექვსი დაგვრჩა და მე რვა მაქვს სიცოცხლე. კარგი, ეხლა ვნახოთ რამდენი გექნება. ნახოთ. ექვსი მაქვს მე. ძალიან კაია. ოცბად სტუნება. აი, მოდი სამი ორიან ჯერ ავიღოთ და მერე შეიძლება გავაგოროთ თავიდან. მანდ აღარ იქნება არაფერი. მგონი უბრალოდ მან გაჯერებდი. მგონი მესამეს აღარ გავაგორებ. ოთხი ორიანი არის სამი ქულა, ანუ მაქვს ცხრა მეგობრებო და ორი დავარტყით გეხსონას, რომელიც ახლა დაფიქრდება დარჩეს თუ არა ტოკიოში. კაი, ჩემი სიცოცხლე ჩამოვიდა ექვსზე. ყველას თანაბარი სიცოცხლე გვაქვს კი. მე დავრჩები ტოკიოში. გაიხარე. იმიტომ რომ მარიამი და რონი ამ სიცოცხლეს მოიმატებენ და ჩემ დარტყმაზე არ იფიქრებენ. და მეც არ მინდა ეხლა ექვსი ქულით ტოკიოში ესვლა. ნახოთ. ხო და იქნებ ეგრე მაინც ორი ქულა ჩემ წრეზე ავიღო. კაი, აბა ვნახოთ. მე ენერგიები მინდა. აიღე ერთი ენერგია. ერთი ენერგია და მოდი სამი სიცოცხლე რა. ამას არაფერი არ შეედრება. როგორც თქვი. სამი სისხლი რომ მქონდეს მეც. ეგ სანამ ივარაუდა ჩემი სტრატეგია. ერთიც. არაფერი ო, რა უიღბლოებია. წერია. ოკეი. ერთს მოგარტყა. მოგარტყი. ეს იზამება. სულ დღეს ავიმატებ და გამიხდება 9. მე ხა ვქავარ იმ ადამიანს, რომ ერთი დარტყმით. და ერთი შევშინდები ხო, მაგრამ იქნება ოთხი დაგარტყა. არ ვიცი. არ გამოვა რა. ნახე ბუგი-უგი რა. ერთი ენერგიები მე ერთი ცალი. რა ერთ უნდა, ხუთი დარტყმას იქნება. გადააგორე რა. არ მინდა რომ დაკარგო. რო ვიცი, უნდა ენერგია ერთი რომ შეიძინოს ბარათი. რომელიც არა და არ მოდის, მაგრამ მოვიდა. ერთი ენერგია, ერთი გულიც. ორი, არ სამი, გირტყამს, არ მირტყამს რო ენერგია. რაღაცა გადაუხადე? კიდე ერთი სამიანი და ენერგია. რო აგორებს იდიოტი. აღარ მინდა ამას ავიღებ ეხლა ერთ ცალს. მოდი ჯერ რატო ორი ორს იღებ, ორს იღებ. აა ორი. რვა. ჯერ სამ ქულას მოვიმატებ და გავხდები 9, ერთი სიცოცხლე 7 და ვიყიდი რამე ხო არ გჭირდება ჩვენ? ნანატარ ბარათს. ყველაფერი მოიმატე. 7 ჩავიდე ბანკში. რატო როი? შევიძინე ბარათი, რომელმაც ერთი გამათლი დავიმატა. გაიხარე. შემდეგ გაგორე. ილოსავ შენ აძინს რო. ო, კექსო, ნახე რა ბარათია. აბა რა ბარათია. ექვსი ღირს და ყველა მონსტრი, ნებისმიერი მონსტრი, ვინც შენ დაგარტყამს, კარგავს ერთ სიცოცხლეს. კაი, მოდი რადგან მე ისევ ტოკიოში ვარ და ისევ ყავას ვსვამ, ხუთ ქულას ზიავ. ძალიან ნელა მიდიხარ წინ. მიდი. არა უშავს. მაგრამ საკმაოდ. დიახ. ეგ ჩემი გამათელი რატო მე გავარო, ძალიან ხო ეგ გამათელი დავუბრუნდეთ რო გადავიხედო, არა, ენერგია რომ მოგცე რომ ერთი. დავუბრუნდეთ. აი თავიდან თავიდან გავ ჩამართლიანობისთვის. კაი, ავიღებ ორ სიცოცხლეს. არა, ტოკიოში ხარ მეგობარო, მე მოიმატებ სიცოცხლეს. მართალი ხარ, არ ავიღებ ორ სიცოცხლეს. ავიღებ ერთ ენერგიას, ავიღებ ერთ დარტყმას ჯერჯერობით. რატო იწმენდება ეს? და უარს ვიტყვი ქულებზე. ტოკიოში რო იყო მეც ავიღებდი კლანჭებს. აი? რა შვება გამოს? ვინც დაგარტყამს, დაგარტყამს ერთ სიცოცხლეს. არც ისე ამასაც რატო? შეგეშინდება დარტყმის? არა, არც ეს არ დავიტოვებ აქედან. კარგი. აბა ვნახოთ. და ამ ერთ ენერგიასაც უკან დავაბრუნებ. იღბლოს ვენდობი. და იღბლოს ვენდობი, რომ ეს არის საშინელება. რა, რა, რატო სამი ქულა? ხო, სამი ქულა. და ეს ენერგია უკან დაგიტოვე. არა მაქვს, ერთ ენერგიას ავიღებ. ერთს დაგარტყამთ ყველას, მოიკელით თითო-თითო. კაი, მე დამრჩა ხუთი. მე ერთს არ ვიკლებ მეგობრებო ამ ბარათის გამო. შენაც არ იკლებ. მაგრამ იქნებ ამ ბარათს ყიდულობს. ამ შემთხვევაში როგორ იმოქმედებს? აა, ჯერ არ იმოქმედებს. ხო. ვიმატებ სამ ქულას და ავდივარ რვა ქულაზე, რადგან სამი სამიანი მაქვს. ხო, ხუთი ენერგია გიხდა ახლა ამასობაში. ხუთი ენერგია, რვა ქულა ტოკიოში ყავა. კაი, მე მგონი დროა რომ ტოკიოდან გამოვიდეს პატივცემული. რა ვიცი. არა იყოს. მოდი ავიღებ ყველას და გავჩერდები აქ. სამი ქულა, 12-ზე ავედი, ორი სიცოცხლე, 8-ზე ავედი, ერთი ენერგია, მაქვს სამი ენერგია, ვიყიდი ამ ბარათს და ყველა იქნებთ ორ სიცოცხლეს. აბა წარმატებით. ანუ კატეგორიულად ეხლა ის დროა, რომ რა გავქრენ. ეს სამი სიცოცხლე. მე ოთხი. და მე ისევ ტოკიოში ვარ. ხო, არა, ბარათი ახალი გვაქვს. AC Death ქვია, ერთი დარტყმა ემატება ყოველ შენს გაგორებას. აუ, რა ცუდი ბარათებია ჩემთვის. მშვენიერი მარიამ შეგიძლია გააგორო. ეხლა მე მინდა სიცოცხლეები არ უურტყავ არავის. ნუ რა კარგი იქნება ქულები. აუ, როგორ გაგიმართლა ბიჭო. გები იყოს და ამის ხარჯზე დაგიკლებ რაღაცებს. ორი სამი, კაი. ოხ, ეგ ვჩერდები. აღარ გააგორებ? ოთხი ქულა მაქვს და ორი ენერგია. ახ, ახ. ავედი მეგობრებო. როენი ნამეტად კამათელი. დავიბონე, ოპა. აა, როენი შვიდი კამათი დაგორებს, ხო? შვიდი ხო, რო, როი, აბა შენც. ტექნიკურად შეუძლია ყველა არა, მოკლავს. არა, მოკლავს. მოკლავს ეხლა ამ შემთხვევაში, თავისუფლად. აა, არის დარტყმას მოდი ავიღებ ეხლა მე. ესენი ძალიან მჭირდება. კი, ოთხი სიცოცხლე გაქვს. მაინც და მაინც რო შევარდე არ გინდა ტოკიოში. არა, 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 საშინელება იქნება. ქულებსაც ავიღებ რამე. დაარტყი ერთი რა. არა, არა. ხო და გამოიყვანოთ რაღაცნაირად. აუ, მე რო ვიყიდო ეს ძალიან მე არა, ბევრია. არა, ხო. გვიანი, გვიანი. ერთი ენერგია, ოთხი ქულა, დავედი 13-ზე და ორი სიცოცხლე. საკმაოდ ნაყოფიერი გაგორება გამოდგა. რამდენი გაქვს ახლა? ექვსი. თქვენი კამათელი რო დაიტოვოთ. ბიჭო, ანუ ეხლა ერთ პატარა მოკლე ჯამება რა. აბა რა ხდება? გექსონას აქვს რვა ქულა და სამი სიცოცხლე, ანუ ხვდებით ლუზერი ვინ არის. არა, არა, ერთ წამი მე ტოკიოში ვარ, ყავას ვსვამ და 10 ქულა. 10 ქულა, დიახ. მე მაქვს 12 ქულა და რვა სიცოცხლე. მარიამს 12 ქულა და ექვსი სიცოცხლე, როის 13 ქულა და ექვსი სიცოცხლე. კი ბატონო. ამიტომ ყველაზე კარგად მოდი ამას ვარ დავაფარო. ჩვენ სამი რა. თქვენ კარგად ხართ, კი. სანამ მე გავაგორებ ხო. დიახ, შენ ვერ გამოხვალ ახლა მაგեմ. ოპა, აბა. დაგვარტყამ გესონ? არა, ამ ბარათს ვნახავ პასუხი რა არის. ერთი დამატებითი დარტყმა არის, ხო? ხო, ხო, ყოველთვის ერთს ურტყამა რა, ეგ გვაქვს. და მუდმივია. მუდმივია. კაი, მაშინ ავიღებ ერთ დარტყმას. მოდი ხო რა, ავიღებ ერთ ენერგიას. დიახ. ავიღე ორი დარტყმა. რა იყო? აუ. მე მგონი ახლა ყველა უნდა შევაკიდოთ ექვს. მეტი ვერაფერი ვერ ვქენთ. სამი დაგვარტყი. ჩვენ არ დავარტყებთ თვითონ. ჯერ რო შევიძინო შეიძლება მე ჯერ უნდა მორჩეს კამათლების გამოყენება. მორჩება გამოყენება, მერე იყიდულობ ბარათს, შესაბამისად უკვე მორჩა რა. კაი, მაშინ ერთ ენერგიას ავიღებ და ყველას დაგარტყავთ სამ-სამს. დარჩა ხუთი. ესე იგი ჩვენ არ ვართ ანუ თვითონ სახი გაგვაძღვრი. ეხლა ამას ნახე რა გვაქვს. 10 სახლი ხო? 10 ქულა გაქვს ხო? კარგად. 10 ქულა. მოდი აა, იყიდე ბარათი თუ გინდა. ხო, ბარათს გექსონას გამოვთიშავთ ეხლა თამაში. გექსონა მიყიდა ბარათი. კი. ადე იქ. ჯერადია უბრალოდ როცა გინდა მაშინ გამიყენებ ამ ბარათს. მოდი სამ ორიას ავიღებ და დაველოდები რომ მოხვდეს. ეხლა მე შესვლაც არ მინდა მსოფლიოში. ოახ ბიჭო. Yes. ერთი მოგარტყი, ერთი ენერგია ავიღე და სამი ქულა, იმიტომ რომ ორიანი გაგვარდა კიდე. 15 ქულა მეგობრებო. 15? და გამოხვალ? გამოდივარ კი. და სისხლი ჩამომივიდა ორზე. შენ შედიხარ? დიახ. მე დაგემშვიდობებით, რაღაც მე შევარღვე მატებ ერთ ქულას დავაქვ 16-ზე მეგობრებო. და რამდენი სიცოცხლე გაქვს? ხუთი სიცოცხლე. მე მაქვს ხუთი სიცოცხლე. ხო, აქვე შეგახსენებთ ყველას, რომ გთხოვთ, რომ გამოიწეროთ, დაგვიკომენტაროთ რამდენად მოგწონთ ეს თამაში. რამე კითხვები თუ გაქვთ ესებთან დაკავშირებით კი პასუხებთ მაგაზეც და აქვე ვთქვათ, რომ ვიმყოფებით პოდკასტ არეაში, ესეთ სივრცეში, რომლებიც გვეხმარებიან რომ გადავიღოთ ასეთი კარგი კონტენტი და ასეთი ხარისხის. მადლობა მათ. და რა თქმა უნდა, ჩვენი მუდმივი პარტნიორი კომპანია არის არომა, რომელიც დასაბამიდან გვერდში გვიდგას და მადლობა არომასაც ძალიან დიდი. ნამდვილად. და რა თქმა უნდა, მომავალში ველოდებით სხვა სპონსორებსაც, სხვა მეგობრებსაც, რომლებსაც შევიძინებთ გადაგზადა და ასევე დაელოდეთ სხვა ეპიზოდებს, რაც უკვე სტუმრებსაც მოვიწვევთ და მათთან ერთად ვითამაშებთ ხოლმე. რა დაგვიწერონ კომენტარებში რა თამაში ვითამაშებთ. აა, ოკეი, რა თამაში ვითამაშებთ, დაგვიწერეთ და ბარემ დალაიქეთ. ეგ არის. და ასევე ჩვენი კომიუნიტიდანაც მოვიწვევთ ხოლმე ხალხს და ამიტომ შემოგვიერთეთ Discord-ზე, ხო. Facebook გრუპშიც და ერთ დღესაც თქვენ შეიძლება აქ აღმოჩნდეთ მარტო რომ მოგიგოთ ცნობილი სტუმრები არა. კი, მოხვალთ და იტიროთ. ხო, რა, შეიძლება მოგიგოთ, ანუ წააგოთ, მაგრამ კარგი დროს გაატარეთ მოკლედ. და განვაგზობთ. ჩემი ჯერია. ქალბატონი მარიამი. მეხუთაბა. მაგრამ ქულა რამდენი გაქვს? 12. მაგრამ ამჯერად აი ვახოს რო ხუთი სიცოცხლე აქვს და კი, მერე ეს ძალიან სასწრაფო უნდა ვჩქერე ჩემ. ვისაც არ უნდა კითხო, შენზე მეტი აქვს ანუ ქულა. ასე არ აქვს. მოდი ერთ ენერგიას ავიღებ, იმიტომ რომ აი ამ ბარათს ვუყურებ, დიდი ხანია. სიცოცხლეები აუცილებლად მჭირდება და ავიღებ ორს, მაგრამ ვახოს რო დავარტყა, მერე ტოკიოში შესვლის კრაკი არ მაქვს. ეხა ხო გაქვს 97 სიცოცხლეები და დავარტყი მერე. როინი ეხლა როინი ძალიან რჩეველად მე მაგ რჩევა წინ მინუსს უწევ და პირიქით ვიქცევ, იმიტომ რომ რაღაცა არ შემდეგი წრე რომ მივა ორ ქულას აი მოდი შეს ამოვარდი ჩვენი ხუთიდან. აი. აი. ერთ სიცოცხლე. არაფრის მომცემი. ხო, მოდი ამოვჭრათ მესამე. თუ მესამე იყო ამოვჭრათ. სამ სიცოცხლეს ვიმატებ, ქულა არაფერი და ერთ ენერგიას. რამდენი სიცოცხლე გაქვს? ექვსი სიცოცხლე დამრჩა. ექვსი ენერგია მაქვს და ვყიდულობ აი ამ ბარათს, რომელიც არის Reflective Hide. გვეუბნება, რომ ნებისმიერი მონსტრი, ვინც დამარტყამს, დაკარგავს ჩვენ ერთ სიცოცხლეს. ბიჭო, მაგარი ბარათი ახალია რა. თავდაცვითი და თან თავდამსხმელი ბარათია. კი. იმატებ ხუთ ქულას და იკრებ ოთხ სიცოცხლეს. სად შემოვა, ანუ მე რო გამოვიყენო მე მივდივარ ანუ. კვლევი ეგრევე, ოღონდ მეც არ ვარ. ბიჭო, თუ ვახოს რო იყოს ეს იყიდოს მოიგებს მეგობრებო. ეხა მე რო 15 ქულა მქონდეს და ეგ ვიყიდო და თან სიცოცხლეს რო დავკარგო. წააგე. მაგ შემთხვევაში წავაგე? წააგე. აბა გვირულად დაიქცე. დაირჩეს. მკვდარი ქულებით ვერ კი, მოვიგე. ანუ კაი იქნება, მაგრამ ანუ ვიამაყებთ. აი იქნება სიკვდილი სახელოვანი. ეხლა როგორ არ დასცამდა ვარ. აი ეხა გვირულად დაიქცე ქვია, ეხლა როგორ ავარ 18 ქულაზე? ნახეთ. ვაიმე, ვაიმე. აა, ოპა, მოდი ესენი უნდა ავიღო. და დამარტყე შენი. და ესენიც უნდა ავიღო. მშვენიერი გადაწყვეტილება. ვა, დაიზამა მეგობრებო. არა, ეხლა როინ? ესეც უნდა ავიღო. ვახ, რა კარგი გადაწყვეტილება არის როინ. აი ესეთი მამაც კაი პანდა. ვახო. ესე იგი, მე ეხა ავიღე სამი ქულა და ავედი 16-ზე. ოკეი. მოვიმატე ერთი სიცოცხლე, ავედი 4-ზე და დავარტყი ვახოს სამჯერ. დავარტყი რა არის რა. მე ჩამოვედი გავკაწრე სამ. ორ სიცოცხლეზე და რა თქმა უნდა გამოვედი. როინი შევიდა. მე არ მინდა შესვლა. სხვა გზა არ გაქვს. შედიხარ და იმატებ ერთ ქულას, შედიხარ 19-ზე? არა, არა, 17-ზე. 17-ზე. პროსტა ის არ მაქვს ის. კაი. როინ, ჯანმრთელობის მდგომარეობა როგორ არის შენთან? ჯანმრთელობის მდგომარეობა ძალიან ცუდად, მაგრამ ოთხზე. ესეთები ოთხზე? არა, იმიტომ მე ბარათი მაქვს, რომ მინდა არ მინდა ერთი. ერთი ხვდება და აა, ეს რა გამოიყენო ბარათი. ეუხერხულება ხო? ანუ მე ისეთი ბოროტი პერსონაჟი მომეცეთ, რომ ეხლა რო ცოტა თბილად ვითამაშო, არ არა, არა, ბუგი ბუგის რო. ხო, ამიტომ აქვე გავაგოროთ, ერთი დარტყმა ავიღოთ. ორი მოხვდა უკვე როინის რა თქმა უნდა. არა, უნდა მოკლა, სხვა გზა არ არის ახლა. როინს მოკლა, მაგრამ როგორც ვუთხარით, გმირულად. კი. გმირულად მეცემი. 17 ქულა აქვს საშია. კარგია. მომეწონა. არა, არ გესმა. არ ღირს. არა, რა მნიშვნელობა აქვს ეს ენერგია. ყველას უნდა როინი მოკლა. მე მოკლა რა თუ რამე. ნუ მოიმატე ცოტა. კარი ხარ. ეს სპეციალურად ვქენი, რა ეს რა გაკეთეთ. რა აბა ბუბუხები რა მიიღე? მივიღე. ორი რა თქმა მაინც მივიღე, მინდა არ მინდა დავარტყდი რო ვინც ორჯერ. არა, რატო რო არ დავარტყა არ შეიძლება? ერთს უტყა მოჭველ და ერთს იგი და არ დაარტყა იმ ბარათის გამოყენება. ხო, რომ მაინც შემიშვეს რო ხო, არა მოჭველ და არტყი ორი. მაშინ ბარემ მე წავაგებ გმირობას რომ შემაგივრად, გავქრა ფიზიკურად. კი. ჩამოვედი ორ სიცოცხლეზე და სასწრაფოდ გამოვედი. მე ერთ სიცოცხლეს მომატება ხო შემიძლია სანამ წავალ თამაშიდან, ერთ სიცოცხლეს სამით მაინც რო წავიდე. აგებული გაცდა რომ შეგეძლია. შენ რამდენი ქულა და რავი, ერთ ენერგიას პროსტ სიმბოლურად დავიდებ, რომ სიკვდილის წინ ერთი ენერგია მაინც მქონდეს. კარგი. შენი? და შევალ. ეს ბარათის. რამდენი ქულა სიცოცხლე და ეს მოვიმატებ. ერთს მოვიმატებ, მე შეერთებული ვარ. კაი, ჯერჯერობით სამით. მე მაგ ორი სიცოცხლე ბიჭო. შენ ორი სიცოცხლე გაქვს? შენც ორი გაქვს? მე ჩემ სულაზე მოვიგე. აი ეხლა ნახეთ რა ხდება. ანუ მე და როინი ვართ ქულებში წინ. 16-17 გვაქვს, ოღონდ სიცოცხლე გვაქვს 2-2 და მაგით უკან ვართ. მარიამ სიცოცხლეებშია წინ, 6 აქვს და 12 12 ქულა, 12 ქულა აქვს. გექსო და არაფერში არ არის წინ ანუ. ხო, მაგრამ მე პრაქტიკულად მე განვაპირობ ეს ლამაზი თამაში. ჩემი აზრით, ტოკიოში ვარ ყავასო. ეხლა დიდია მე უნდა მოვიგო. მე ორი სიცოცხლე მოვიმატე, შენ რამდენი ქულა გინდა? სამი ქულა გინდა. მე თქვენ თამაშს აზრი არ აქვს, მე როგორც ვატყობ. რატო? ერთიანი რო აიღო, შანსი გაქვს. რატომ მოვიგებ ჩემი დრო რო გატყუებს? არა. ყველას დაარტყე და როინი და მე ერთად როგორ დავარტყე ყველას აქედან? მაქედან ვერ დაარტყამ. ჯექსონ, შენ არ უნდა მოვიგო თორე შენ ვერ დავარტყამ და აზრი აღარ აქვს. მოიგო. რა ვაგერე? ვიდრე წავალ, მაგრამ გავფრე კამერა. აი, სამი გული და ხუთზე ავალ მაინც თუ გადარჩა ექსონს ვერ დავარტყი რა, ვერ დავარტყი კრიფს. ხო, ვერ დამარტყა. მე თუ ვერ მოვიგე ექსონი დაგვრცილავს და მოიგებს ექსონი. ოკეი, ანუ შანსი ამათმა დარტყმები არ აიღო. და შენ რა ისეთ ბარათი მინდა სამი ქულა. ხო, რა თამაში ქვია King of Tokyo. სიცოცხლე ავიღო და რა? ხო? ტოკიოს კინგი ვინ იქნება? ყველაზე დიდი ხანი ტოკიოში მე ვიყავ. ვინც არ მოიგოს, ანუ მე ვიყავი აქ. რას აპირებ მარიამ? ექსონ, რამდენი კლანჭი მჭირდება? სამი სიცოცხლე მაქვს მე. ერთი ავიღოთ. სხვა სტრატეგია არ არსებობს აქ. აა, გადარჩა. გადავრჩი, რა თქმა უნდა, ბუბუხის ძალა გააქტიურე. ეგ მეორე იყო ხო? კიდე გაგვი ყველა დავაი. არა, მე მოვიმატებდი სიცოცხლეს. არც ერთი. რა თქმა უნდა, არც ერთი. ეს ორი კლანჭი სიცოცხლე მოვიმატე და ორი ენერგია თუ შეიძლება მომეწოდეთ რა. შენ შეგიძლია არაფერი. ეხა მე ხო მირტყამთ ერთს. ორს. ორს? ორი დარტყმა გაქვს? ორი იყო და ხო, ორი, ორი, ორი. აა, ერთზე ჩამომევი და სიცოცხლე? ხო, ცოცხალი ხარ. მე გამოვალ აქედან და მივუსამოთ მარიამს პირველად შედის ტოკიოში. მართლა? მართლა პირველად ხარ? მგონი კი. კი, კი. ანუ მარიამ ისე იგივე პრაქტიკულად თამაში ნაყოფი არა. ეხლა მე თუ სამი სამიანი არ მოგივიდა და ძალიან უგებულო ხარ, იმიტომ შვიდი გამართები გაქვს. აბა ვნახოთ. ანუ ერთიანიც კი შეუძლია აგროვოს, ხო? ხუთი ერთიანი არა. ხუთი ერთიანიც. მე თქვი არ არ მოვიდა. ერთი სამიანი. მე ტოკიოში შესვლა არ მინდა ეხლა. ტოკიო საშინელებაა. ტოკიოში არ შეგიშვებს ალბათ მარიამ. მოდი ამას ავიღებ. შევუშვებ და დავარტყამ. არ შევარ. სამიანს არ იტოვებ? როგორ უნდა გახდეს ესე ტოკიოს ნათელები, ტოკიოს მოგებავ რა. შედიხარ, არ ვიცი. სამიანი რატო არ აიღე? სტრატეგია თავის სტრატეგია აქვს რა ის. ახლა აა სიცოცხლეს იმატებს. და დარტყმა. როი რა გააკეთე? მოცადე ეხლა ნახე. აუ, ეს ავიღე. მოიმატე სიცოცხლე და და ეს დავარტყი მაინც. ესე იგი სამი სიცოცხლე მოვიმატე. ავიღე ხუთზე, ავიღე ერთი ენერგია და სამი მაინც ვერ გააგურავ. არ უმჩიე ნახე აზრი არ და შევიძინე ეს ბარათი. ეს, აჰა. ოკეი. შემდეგ სვლას დამჭირდა. რა შვება ეგ ბარათი შემდეგ სვლა თუ იქნება? გადავაკეთებ ერთ კამათელს, რადაც მინდა იმ. ანუ შენ შვიდი კამათელი გაქვს, თან აკეთებ კამათელს? ხო, ხო. ო, ეს სახე რა მაგარია. ეხლა ჩემამდე უნდა მოვიდეს და მარიამს დავარტყი ერთი. ბიჭო, მაგარი კამათელია. თუ გადაწყვეტ რომ ტოკიოდან გამოხვიდე, რამდენიც არ უნდა დაგარტყან, არ დაგარტყება სიცოცხლე და გამოხვალ. კაი დროს ამოვიდა იქ ბარათი. ხო. ერთი მაქვს სიცოცხლე. მარიამ დაიკელი? ეს მე მაწყობს, არა? შენ დაიკელი ხო? გამოდიხარ? მე არ გამოვდივარ. კარგი ხარ. აი, ეს იყო ნამდვილად დიდებული გადაწყვეტილება ჩემი აზრით. ექვსი სიცოცხლე მაქვს და კი, მე მოკავ ესე. ძალიან კაი გადაწყვეტილება. რამდენი უნდა გააგოროს ეხლა? ბიჭო, მე ამ ბარათს ვიგებ თამაშს, აი. კარგი, მე მაქვს 11 ქულა და ერთი სიცოცხლე. ანუ მე ისევ 17 ქულაზე დავრჩი? რა დაიკელი? ჩემო იღბლო. ეს რა შუაში? ავიღებ დარტყმას. რატო ურტყამ? შესვლა გინდა ტოკიოში? მე მინდა ტოკიოში რომ მოხვდე. აი, არ გამოვიდა აქაც დარტყმა. სამიანები დაიტოვა. რატო აიგე? სამიანები და გადააგორე ის არ განებებულია უკვე რა. არა, იცი რომ მოიგო. ვერ მოვიგე ქულები. უბრალოდ გინდა რომ გადარჩე. მინდა რომ დაგხოცოთ. აუ, კარგი რა. ოთხი დარტყმა მარიამს. ოთხი, აუ. კი. ერთი გული მოიმატე. დამრჩა ორი. ერთი სიცოცხლე ტოკიოში სანამ შევალ, რომ ორი სიცოცხლით შევიდე. დიახ. ალბათ ჩემი მიშვებთ. მე მგონი მარიამი. არა. არ მიშვებთ. არა, არა. რა ორი დარჩა და არ უშვებ? მარიამი. ბახლოს უყიდლობის იმედზე ვიქნებ, იმიტომ რომ ეხლა რო დავრჩები ორი ქულა მომემატება, გამიხდება 15 და მერე რაღაც მერე 5-3-ს მარტივად გააგორებ. არა მარტო რა. შენ რო ეხლა ტოკიოში შეგიშვას. ხო. თვითონ როის ვეღარ დაარტყამს. მართალია. მე სიცოცხლე ისეც ლომად. კაი გააგორე. მე მგონია რომ ამ თამაშში ყველაზე ისე გმირულად მე და მარიამი ვითამაშებთ. მაჯარი. თქვენ არ ხარ ნამყოფი. მე მაქვს სამი გზა რა, მე მოგების. ნამყოფში ვარ. მოგების სამი გზა მაქვს. ან შევაგდო ოთხი ქულა, რაც ცოტა შანსია. ასევე ერთი გზა რომ მარიამ მოკლა და სახლში არ მივიდე დღეს. ეგ გზა მე მოკლა. ჩემთან წამოდი. მოგება, მაგრამ რის ხარჯზე? ჩემთან მესამე გზა რომ ეს ბარათი ვიყიდო, ხუთი, ოთხი ელვა შევაგროვო. ვერ და ყველანი მოკვდეთ ოთხივე. და დამრჩება ერთი სიცოცხლე და 21 ქულა. მაინც მოვიგებ რა. მშვენიერი. მოდი ვნახოთ. კარგია. მშვენიერია. ეს რა, რა კაია რომ სულ ერთიანი გაქვს. ელვა თუ ამას უმის და მელვა დაიტოვე. ორი ორიანი და ერთი ელვა დავიტოვოთ. და ვნახოთ, აი წავიყვანს ბედი. სამი ორიანი სეიფ. ხო. 18 ქულაზე ავიდა უკვე. ოთხი ორიანი. აუ, ღადაო. ერთი ქულა დაგაკლდა ვახტანგ. ეხლა სამი ქულა დაიწერა. 19 ქულა. აი სად დაასრულებ. აი მე ჩემს რო დაერტყა მე გამოსულიყავი, შესვლით უკვე მოიგებდა, არა ხო? ხო, არ გამოხვიდო. არ გამოვიდო. აბა, აბა დაიძაბა. 19 ქულა მაქვს ბიჭო. მგონი ისევ მე ვიგებ. სიცოცხლე? ჯობია ოჯახში ერთი მოგებული მგონი მაინც მე ვიგებ. ეს ახლა როინმა. ხო, ის უკვე არ გამომართა. შანსი მოგეცით. აი, მოდი როინ მოკალი. შანსი მოგეცით და რავი, სამ მაგას რო ვერ გამოვიყიდე. როინი კი არა. შენ იმატებ. მე ვიმატებ ორ ქულას და მიხდება 15. მარიამ, ერთი რაღაც. შენ თუ ხუთ კლანჩს გააგორებ, სამი ორს კვლავ. ხო. მაგრამ ხო, ხუთ სამიანს თუ გავაგორებ, ვიგებ. ხუთი ქულა ხო ერთ ხუთი სამიანი, ხუთი კლანჭი. ო, შენ ძალიან ხო, მაგრამ ძალიან რთულია ეგეთი რაღაცები მგონი. ეხლა ნახოთ, აბა დავიდა. სულ ერთიანები. ერთიანები. დაიძაბა, დაიძაბა. ეხლა მონტაჟი და სამი ერთიანი. სულ ერთიანები იქნება. სამი ერთიანი რატომ? ვიდი, ვიდი, სამი ერთიანი. სამი ერთიანი. დავაი, დავაი. სამი კლანჭი გავაგორე. ეხლა ორი კლანჭი აღარ უნდა გააგოროს? ორი კლანჭი გინდა, ვიდი. ორი და ყველას დაგვაგდო. ყველას კლავს. აიღე და ყველა დავიხოსო. მე მიჩვენე ამასთან ერთად მოკვდე რომ მეცოდინება რომ ტოკიოში მაინც ვიყავი მთელი თამაში. აუ. არა. არა, არა. ერთი, ორი, სამი. კლანჭი. უფ. რად მინდა ეხლა სიცოცხლე? აიღე, აიღე. კაი, მოგვარდა სამი ყველას. ერთი წუთი, მეორე ჯერ გავაგორებ ახლა. მესამე იყო. მესამე იყო, მესამე, მესამე იყო. კაი. გერც უნდა მოკვდა. ორი სიცოცხლე დავიმატე მე, მაგრამ რად მინდა? ადიოს. გაიხადო. ჩვენ დაიწვიება დაიკავე ბოლომდე. მე დავრჩა ორი. მინუსი არ არის. მე დამრჩა ორი. თეატრალურად წავაქცევთ ეს რა. აი, ექსო, შენ თვითონ იძამ. ყველას ბოროტი პერსონაჟი დაეცა. ანუ სიკეთე იმარჯვებს ჯერჯერობით. ეხლა მეგობრებო, როგორც დაგვირდით ვიდეოს დასაწყისში, ცუდი პანდა ვიქნები მეთქი და მგონი ეს ბარათი შევიძინე უკვე, შემიძლია კამათელი გადავაკეთო. ხო, ორი სამიანით იგებდა. სამიანები მტირდება და კარგად მეყოლეთ. შანსი არ გვაქვს. ძალიან არ უნდა გავამართლოს, რომ ეს არის მეგობრებო ეს არის დისკვალიფიკაცია და გადავიდეს სულ გექსონები. ჯექსონ მკვდარია. სამიანი. ერთი სამიანი, ორი სამიანი. კლანჭები ეხლა მარიამ მოკალია. გადააკეთა. ოთხი სიცოცხლე. მესამე სამიანი. აა ბოლოს იქ. როგორ რჩება? აა ბოლოს, კაი. უკვე მოიგო რა. კაი, მოიცა. თეატრალურად კიდე რომ დააგორე და ბოლოს შეიძლება რაღაცა გაერთოს. არ დაშვირდა. არა. სამი სამიანი. და ერთი დარტყმა. მაგრამ ვესწრი და ისე წავალ. კარგი. მარიამს გაუხდა სიცოცხლე სამი. დარჩა ტოკიოში. აი მეგობრებო, 17, 18, 19, 20 და არ გვინდა რა, არ გვინდა. ჯვა შევაჯამოთ რა, ესე იგი. პანდა გექსონა მოკვდა 11 ქულაზე, მაგრამ კიდევ გვეცემა შანსი. ყველაზე მებრძოლი მე ვიყავ ახლა ამ თამაშში. დიახ, მაინც ყველაზე იყო ტოკიოში და გავასვამთ. მე 19 ქულაზე ავედი და ორი სიცოცხლე დამრჩა და ცოტა დამაგრდა. დრამატულად. მეორეზე გავედი, მარიამ გავიდა მესამეზე 15 ქულით და სამი სიცოცხლით, თავის კატით და გამარჯვებული არის სხვა გზა არ გვაქვს. როინი. ბატონი როინი. გამოცვალეთ. ცოტა დრამატული თამაში აქ რო გვირგვინი დავადოთ რო ის რა. ჩემი გავხდა გამარჯვებული პანდა. აბა რა სიტყვით, როგორი თამაში იყო? მე ძალიან მომეწონა, მაგრამ ძალიან ხშირად შევდიოდი. ხშირად კი არ შევდიოდი. თქვენ არ გინდოდათ შესვლა და მან წავაგე მე თამაში. თქვენ ძალიან უსაფრთხოდ ითამაშეთ და მე დავისაჯი შიგნით. მაგრამ კმაყოფილი ვარ. ხო, ისეთ თამაში გამოვიდა თან ეხლა, რომ ბარათები ბევრი არ გამოგვიყენებია. რაღაც ისე გორდებოდა გამართლები, რომ ქულები დამოვიდა კარგად რა და ბევრი ბარათი არ შემოსულა თამაში. მაგრამ როინის ბარათმა მოიგო მაინც თამაში. კი. არა, დამატებით გამართლებმა ალბათ ძალიან ბევრი როლი ითამაშა, დიდი როლი. იმიტომ რომ სტრატეგია რა, ისა მე იმიტომ არ შევდიოდი, რომ იაპონური სამზარეულო არ მიყვარს რა. შენ პრაქტიკულად არ ყოფილხარ ისე გახდი ერთხელ შევედი და გამოვედი, ძალიან მალევე გამოვედი. ტოკიოს მეფე გახდი ისე, რომ ტოკიოში პრაქტიკულად არ იყავ. გავხდი ტოკიოს ჩინეთიდან რა. კი, პანდას უნდა მოეგო. მე რაღაც ბალანსს ვთამაშობდი, რომ თითქოს ცოტა ქულები, ცოტა სიცოცხლე და რაღაც შუაში და მაგ ბალანსში გავედი მესამე ადგილზე. მაგ ბალანსში მე მომკალი მოეგო. ძალიან კაი იყო, მაგარი კაი გამოვიდა, კიდევ ვითამაშებთ ტოკიოს, თუ. მოგეწონებათ, გამოწერა და ლაიქება არ დაგავიწყდეთ. კიდევ ერთხელ მადლობა არომას და პოდკასტ არიას, რაც აუცილებლად. და ასევე გვითხარით, ვინ მოვიწვიოთ შემდეგ ეპიზოდებში, სათამაშოები ვინ იქნება თქვენთვის საინტერესო. და შევხვდებით ძალიან მალე სხვა თამაშით და სტუმრებთან ერთად. მადლობა. მადლობა.